საქართველოს ეროვნული პლატფორმა კი საყრდენი საბადოსის კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსის აღდგენას ითხოვს. განცხადებას ეროვნული პლატფორმის წევრი 76 და არაწევი 8 არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს ხელს. ისინი გურამოდი შარიასაგან ითხოვენ გაითვალისწინოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭოს რეკომენდაცია, საერთაშორისო სამეცნიერო წრეების რჩევა და ხელი შეუწყოს ძეგლზე კვლევების ჩატარებას. Tavari მოთხოვნა არის, რომ საყდრესი ყაშაღიანის ოქროს საბადოს აღუდგეს ძეგლის სტატუსი, რომელიც ჰქონდა თითქმის 10 წლის განმავლობაში. ეს ერთი. მეორე, სპეციალისტები, სხვადასხვა დარგის სპეციალისტები შეუშვან იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ არის ეს საბადო და უკვე თითქმის ორი თვეა კომპანიის წარმომადგენლები, ინვესტორები არ გვიშვებენ. კუტრისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ვერ დაიცვა ჯეროვნა და ეჭვს ქვეშ დააყენა ამ ძეგლის, ამ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებისა და დაცვის საკითხი. თუმცა დღესდღეობით კანონის ძალით იგი არის დაცული, მაგრამ პოზიცია არ არის კაფიო და არის გარკვეული ორგვაროვნება თუ ბუნდოვანება აი ამ კულტურულ მემკვიდრეობასთან მიმართებით. რაც არის დაუშვებელი. ეს არის გადაუდებელი აუცილებლობა, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ამ ტერიტორიაზე გაცემულია წიაღის სარგებლობის ლიცენზია და წიაღის მოსარგებლე დღეს ითხოვს ამ ტერიტორიაზე თავისი უფლების განხორციელებას. ძეგლი არის ძალიან დიდ საფრთხეში, უკვე სიახლოვეში განხორციელებული სამუშაოები მნიშვნელოვნად აზარალებს ძეგლს.